ყურადღებით. აი მე ეკრანი უკვე გავაზიარე, მზად ვარ იმისთვის, რომ ახალი მასალა ავხსნა. მიკროფონები ჩართული რომ არის, მგონია რომ რაღაცას მესაუბრებით. თუ არ გჭირდებათ მიკროფონი, ანუ კითხვას თუ არ სვავთ, შეგიძლიათ გამორთოთ და დავიწყოთ. მიკროფონები გამორთოთ, ხო? თუ კითხვა გაქვთ, რა თქმა უნდა მკითხოთ. მოდით გეტყვით რას გავივლით დღეს. ეს იქნება მესამე კლასის მასალა, ემატება რიტმები, თუმცა ნახეთ, ორი სახით შეგვიძლია დავდოთ რიტმები. ერთი სახით დადება, ანუ პირველი ვარიანტი, რომელიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ რიტმის დასადებად, შედარებით მარტივია და გულისხმობს იმას, რომ უკვე არსებული მზა სახელმძღვანელოსთან თანდართული სემპლები რომ გამოვიყენოთ და რიტმით სემპლად არის ქცეული. აი ეხლა გავაკეთებთ ამ აქტივობას და მიხვდებით, რასაც გულისხმობ. მეორე შემთხვევა არის ის, რომ თვითონ LMMS-ის პროგრამას რომ აქვს საკუთარი რიტმები, ის უნდა, ანუ ორნაირ ვერსიას, ორნაირ ხერხს გასწავლით დღეს რიტმების დადების, ხო? მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო, აი ნელ-ნელა კიდე გვიერთდებიან, მოგესალმებით. ვიხარია, რომ ჩვენს გვერდით ხართ. და მოდით დავიწყოთ, ეკრანიც გაზიარებული მაქვს, რეკორდერზეც დაწყაპებული მაქვს, ვისაც გადმოწერილი აქვს მესამე კლასის მასალა. შეგიძლიათ აქტივობებს გულისხმობ, ვისაც გადმოწერილი გაქვთ, შეგიძლიათ ჩემთან ერთად აკეთოთ, მე ამას ჩავკეცავ ახლა. გავხსნი LMMS-ის სუფთა ფურცელს. ჩვენ ვიცით, რომ ესე იგი პირველი კლასი ეს იყო მთლიანად საგნების ხმები, მეორე კლასი არის ცხოველების და ფრინველების ხმები, ხომ ასეა? აი მესამე კლასი მთლიანად თუ არა, ნუ ძირითადად არის ქალაქის ხმები, ანუ ემატება გარკვეული რაღაც სატრანსპორტო საშუალებების ხმები, რიტმები ემატება, მიხვდებით თქვენ თვითონ, იქ რაღაც სასტრაფო, პოლიცია, თუ რაიმე ქალაქში თუ რაიმე ხმა შეიძლება წავაწყდეთ, ყველაფერი გამოგვადგება აი აქ, სემპლებად არის ქცეული და აქტივობას, როდესაც გავაკეთებ, ახლა თქვენ მიხვდებით, რას გულისხმობ. ეს არის მე-20. ოდის გიხდით, ჩავხედო. მეგონა რომ მახსოვდა და არ შეგიყვანოთ შეცდომაში. არა, მე-20-ის შემდეგ გავაკეთებთ უკვე იმას სხვანაირი რიტმის დადება უნდა, მეორე გავაკეთოთ ამჯერად მესამე კლასის მეორე აქტივობა. პირველი რასაც გავაკეთებ ის იქნება რომ გავასუფთავებ ზედმეტებისგან. კიდევ ვიმეორებ, ვისაც გადმოწერილი გაქვთ მესამე კლასის აქტივობები, შეგიძლიათ ჩემთან ერთად აკეთოთ. ძალიან ბევრი ხმა უნდა დავდოთ, დაახლოებით 6, ან შეიძლება 7-იც კი, მაგრამ თუ პირველ მეორე კლასში 3 ხმას ვდებდით მხოლოდ, 3 სემპლს, ახლა ბევრი გვჭირდება, ამიტომ ნახეთ, მწვანე ნოტს პლუს რომ წერია ზევით, საკმაოდ ბევრი ჩამოიტანეთ. მოდით, აი 2, 4, 5, 6 და 7. თუ არ ვწდები, 7 ხმა გვჭირდება. და აქტივობის პირობა არის ძალიან მარტივი. ბავშვმა ქალაქის ხმებს, მოდით, აი წაგიკითხავთ, ამ აქტივობაში მოცემულია ქალაქის ხმები და ერთი დასარტყამი ინსტრუმენტის რიტმი. ტრეკები პროგრამაში არეულად არის წარმოდგენილი, ჯერ მოусმინეთ, ამოიცანით ეს ხმები, შემდეგ შეუთავსეთ ერთმანეთს და აწყეთ მუსიკალური კოლაჟი. ანუ ნახეთ როგორი სახის მუსიკალური კოლაჟი გამოდის უკვე ქალაქის ხმების მუსიკალური კოლაჟი. რატომ მუსიკალური? იმიტომ რომ გარდა სემპლებისა რიტმიც გვაქვს, ხო? მოდით ნახოთ, დავიწყოთ. პირველი, ანუ თანმიმდევრობით გადმოვიტანოთ, როგორც არის მოცემული, ხო? Desktop მესამე კლასი აუცილებლად მე ვიცი რომ ეს არის მესამე კლასის მეორე აქტივობა, ამიტომ პირდაპირ ვეძებ, მაგრამ კიდევ ვითხოვს. მოდით განმარტავ თუ ვინმესთან აი ასეთი წითელი ყურსასმენები არ არის და არის ცისფერი ნოტი, არ გეგონოთ რომ რაიმე სხვანაირად არის და ანუ ერთნაირად გვაქვს სემპლები, უბრალოდ მე Windows-ი რომ გადავაყენე, რატომღაც ამფრად გახსნა, ასე რომ არ გეგონოთ რომ
რაიმეს ვერ ვაკეთებთ, ან რაიმე სხვა გახსენით, ეს არ იფიქროთ, ხო? ჩვეულებრივად დააწყაპეთ, ჯერ პირველს გადმოიტანეთ, მოდით გავადიდებ და მივაქცევ ყურადღებას, თქვენს ყურადღებას გავამახვილებ ერთ რამეზე. მართალია მე პირდაპირ ჩავაგდე, მაგრამ დააკვირდით როგორ ეწერა. დრამი უნდა აღმოჩნდეს მე-6-დან 45 წამის ჩათვლით. ეს რას ნიშნავს? ეს უკვე ჩაგდებულია, მეორედ აღარ გადმოვიტან. თვითონ ანუ სახელმძღვანელომ, როდესაც შემიქმნა ეს აქტივობა და ავტორმა, როდესაც მოიფიქრა ესეთი აქტივობა, ლამაზი რომ გამოვიდეს, მოდით ასე გეტყვით, აი ლამაზი მოსასმენი რო იყოს და მაგალითად ჯერ უნდა იყოს ფეხის ხმა, მერე დაასიგნალებს მანქანა, მერე პოლიცია გამოივლის, მერე სასწრაფო, ყველაფერი ერთად რომ არ აჟღერდეს, ანუ რაღაცა მართლა ნამდვილ ამბავს, მართლა ქალაქში გასეირნებას რომ გავდეს, გვაწვდიან ასეთ ნუმერაციას, ნახეთ, მე-6-დან 45-ის ჩათვლით დადეთო თავზე. უჯრების რაოდენობას გულისხმობს ეგ მე-6-ზე. მოდით გავწიოთ. აი ეხლა დავდე, მე თუ არ მეშლება მე-6-ზე. არა, სად ვარ? სხვაგან ვარ უკაცრავად. აი მე-6-ზე. მე-6-დან 45-ის ჩათვლით. დასასრული ყოველთვის თვითონ დაემთხვევა, იმიტომ რომ ავტორმა როდესაც მოგვაწოდა სემპლი ავტორში გულისხმობ გავიმეორებ ბევრჯერ მაია ოთიაშვილის და ია გაბუნიას წყაროს თვალის მასალებია, ხო? თქვენ მოარგებთ თქვენ სახელმძღვანელოს შემდეგ. ანუ ავტომატურად დასასრული მოუწევს 45-ზე. ეს იცოდა ავტორმა, რომ დასასრული ამას თქვენ ვერ გაწელავთ, ხო, აი ბრჭყალებში. დასასრული მოუწევს აუცილებლად 45-ზე, მთავარია თქვენ მე-6-დან დაიწყოთ ეს დრამი. მოდით გავაგრძელოთ და თან ვნახოთ უჯრების რაოდენობა სხვაგან როგორ არის. უჯრების რაოდენობა ანუ მე რამდენი უჯრიდან უნდა იყოს, აი ამის თქმა მინდა, თან დავაკვირდეთ ამას, ხო? მანქანები, ხომ ასეა, მანქანები მე-4-დან 45-ის ჩათვლით, ნახეთ, დასასრული ისევ 45-ზე მოუწევს, მაგრამ აი აქ მე-4 უჯრიდან 45-ის ჩათვლით უნდა ჟღერდეს. კიდევ მეორე, თითო-თითოდ არ თვალოთ უჯრები, უჯრებს მე ვკითხულობ ზედა მხარეს. თუ ვინმესთვის კიდევ გაუგებარი ან გვიან შემოგვიერთთ და ვინმე, გირჩევთ რომ ეს უჯრები თითო-თითოდ არავინ არ თვალოთ, ხო? გავაგრძელოთ გვაქვს ჩვენ საკმარისი დრო, ამასაც დიდი ყურადღებით მივაქციოთ ყურადღება და შემდეგ მეორე ხერხი რიტმის დადების აუცილებლად დღეს რიტმებს განვიხილავთ ძალიან კარგად. მე-3-ესაც გადმოვიტან, ნუმერაციას არ მივაქციე ყურადღება როგორ ეწერა, 27-დან 36-ის ჩათვლით, ანუ ნახეთ, მე მეუბნებიან, რომ ეს რა ხმაც დავდე, უნდა მოხდეს, არ მომყვება, უნდა მოხდეს 27-ე, გაცრავად, აი აქ სადღაც, ხო, 27-დან, კი ბატონო, სწორად ჩავსვით და გავაგრძელოთ. თქვენც იმედი მაქვს, რომ ჩემთან ერთად აკეთებთ. მიკროფონებს მე გართვევინებთ ხოლმე, მაგრამ თუ კითხვა გექნებათ, აუცილებლად ჩართეთ და მკითხეთ, ხო? მოდით გადმოვიტანოთ შემდეგი, ეს არის ქვეითები პირველი წუთიდან მე-16 წუთი არა უკაცრავად, პირველი უჯრა, ხო? და პირველი წამებიდან დაიწყება თავისთავად. ნახეთ, მიხვდებით, რომ ჯერ ქვეითები იწყებენ. ეს თეთრი ხაზი გადაკვეთავს ჯერ ქვეითებს, გადაკვეთს და მერე შედის დანარჩენები, ხო? ცოტა დროს მოითხოვს ყველა ხმის გადმოტანა, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ამასობაში თან თქვენც აკეთებთ და ანუ ერთად ვაკეთებთ, დიდი იმედი მაქვს. მოდით გადმოვიტანოთ სასწრაფო, ამჯერად ეს არის 36-დან 51-ის ჩათვლით. 36. ვიპოვოთ ახლა სადღაც აი აქ უწევს, ნახეთ. 36 სწორია მე მგონი და გავაგრძელოთ. ამჯერად რა ხმა გადმოდის? ამჯერად გადმოდის სიგნალები, სასწრაფო იყო უკვე. სიგნალები და სირენა დაგვრჩა გადმოსატანი. სიგნალები უწევს მე-13-დან 29-ის ჩათვლით. მე-13 ვიპოვოთ, აი აქედან. ეს რა თქმა უნდა შეგიძლიათ ბავშვს თავისი ფანტაზიით სხვანაირად აწყობინოთ, მაგრამ
უჯრების მიხედვით, რადგან გვაწვდიან ამ კონკრეტულ აქტივობას, მე ამას მინდა მიაქციოთ ყურადღება და აუცილებელია, რომ აი ეს მაგალითად მე-13-დან მე-13-ის ჩათვლით ჩაჯდეს და მოდით ვნახოთ, როგორი კოლაჟი გამოგვივიდა, ხო? თუ რა თქმა უნდა, ხმით არ გაზიარდება, აუცილებლად უნდა მითხრათ, რომ მე თავიდან გავაზიარო ეკრანით და ხმა მივუთითო. დამახსოვრება ისევ არის project, შემდეგ save და მოდით დავარქვათ სახელი, რა დავარქვათ? ქალაქის კოლაჟი, ქალაქის ხმების კოლაჟი. და დავამახსოვრებინოთ desktop-ზე, მოდით ვნახოთ. აი აქ არის ქალაქის ხმების კოლაჟი. გვაქვს. მოდით სანამ გავაგრძელებ და სანამ ხან მეთოდებზე გადავალ, რიტმი როგორ დავდოთ, მითხარით, ეს ხომ იყო ძალიან ადვილი. თუ არ არის ადვილი და მე მომეჩვენა, აუცილებლად მითხარით, რომ თავიდან ავხსნა. ანუ ჩვეულებრივი რიტმი იყო სემპლად ქცეული. შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონები და ან დამიდასტუროთ, რომ გავიგეთ, ან მითხრათ, რომ რაიმე გაუგებარი იყო. არა, ეს მარტივია, ნამდვილად, უბრალოდ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ დროს, ანუ რომელი სად უნდა ჩავსვათ. კი ბატონო, კიდე ქონდა, მე მგონი, სასურველი რომ გასაგებია ნინო ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. ანუ ნახეთ, ჩვენ ამ ერთი აქტივობით ბავშვს ვასწავლით რას, რომ მართალია ავტორმა მოგვაწოდა ასე, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბავშვის ფანტაზიით შესაძლებელია ბავშვს სულაც არ უნდოდეს, რომ დაიწყონ დაუშვათ ქვეითებმა და ბავშვს სურდეს, რომ ჯერ გამოიაროს სასწრაფო, მაგალითად ჯვარი გწერია, ხო? ან ჯერ პოლიციის სიგნალი ჩათვალოს აუცილებლად და მერე შემოდის რიტმები. ეს არის ბავშვის სურვილის მიხედვით. უბრალოდ ეს ერთი მაგალითი აუცილებლად გააკეთებინეთ, რომ ზუსტად დააკვირდეს ბავშვი, ხო, ამას. მე უკვე თვითონ გადაწყვეტს ეს ხმები, ასეთი არაერთია, სულ არის, მე მგონი 20 აქტივობა LMMS-ის მე-3 კლასში და ბევრია ასეთი ქალაქის ხმების მიხედვით, რომ უნდა აწყოს ბავშვმა. ვფიქრობ, რომ სირთულე არაფერია. მოდით მაშინ ახლა ვთქვათ, რომ დავუშვათ, თქვენ რომ გქონდეთ სურვილი, რომ აი ამავე მეთოდით გააკეთებინოთ ბავშვს ახალი აქტივობა, ხო? აი როგორ შეიძლება გავაკეთებინოთ ახალი აქტივობა ამავე მეთოდით, ანუ რიტმი მოგწონთ რაღაცა და როგორ შეიძლება რომ ბავშვმა გააკეთოს თვითონ. ან ჩვენ მივაწოდოთ ახალი კომპლექსური დავალების ისევ კომპლექსური დავალებისკენ გამიტაცა, ხო ხედავთ? აღარ ვეშვები, წინა შეხვედრაზე ძალიან ბევრი ვისაუბრე კომპლექსურ დავალებებზე. აი როგორ შეიძლება გარდავქმნათ რიტმი ჩვენ თვითონ? რა ვისწავლეთ, რა პროგრამა ამისთვის? რომ ვაფაილი რომ მივიღო და სემპლად ვაქციო, მე მიმყავ ხართ იქით, რომ ანუ თქვენ რომ შექმნათ აი ამავე პრინციპით მზა
მიაწოდოთ ბავშვს. აი როგორ გადავაქცევთ? მე მგონი მიკროფონები რომ გაქვთ ხოლმე გამორთული, იმიტომ აღარ თავთ ხოლმე, მე დავაყოლებ მაშინ ამასაც პასუხს მე გაგცემთ. ჩვეულებრივად ისევე როგორც ჩვენ რომ ვთქვით რომ ნებისმიერი ხმა შეიძლება ბავშვმა აქციოს ვაფაილად, ხო? თუ ეს არის რეკორდერიც იქიდან მაშინვე გამოდის ვაფაილად და უკვე გამზადებულია სემპლად რო ავტვირთოთ, სემპლია ფაქტიურად. ასევე თუ ჩვენ გვაქვს MP3 ვერსია, შეგვიძლია ჩავაგდოთ Audacity-ის პროგრამაში და გადავაქციოთ ჩვენი მეორე შეხვედრის თემა. გადავაქციოთ ვაფაილად და იგივე შემიძლია ვთქვა რიტმზე, რა რიტმიც არ უნდა მოგეწონოთ, გნებავთ თქვენს მოსწავლეს. აი ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომ ბავშვმა ჩააგდოს ვაფაილად Audacity-ში, ანუ ვეღარ გამოვთქვი აზრი. Audacity-ში ჩააგდოს, გადააქციოს ვაფაილად და შემდეგ უკვე თვითონ რიტმი შეარჩიოს. მოდით ახლა თუ აღარ არის ამასთან დაკავშირებით კითხვები, Audacity რომ პარალელურად სულ გჭირდება, ეს მე მგონი უკვე აღარც უნდა ამას ბევრი ახსნა. მე ვთქვი მაშინვე, რომ Audacity პარალელურად სულ დაგჭირდება. ხო და აი ერთ-ერთი მაგალითი, რა რიტმიც არ უნდა მოეწონოს ბავშვს, ჩვენზე თანამედროვეები არიან, ჩვენზე კარგი გემოვნება აქვთ ამ საკითხში, შესაძლებელია რომ თვითონ მოგაწოდოთ უკეთესი იდეა და უთხარით, კი ბატონო, გადააქციე ვაფაილად, ამიტვირთე LMM-ში და დაადე გნებავს ხმა, გნებავს ან საკუთარი რეკორდერი, ან ქალაქის ხმა დაადე ამჯერად სხვა რიტმს. კარგით. კიდევ ერთხელ დავსვამ ამ კითხვას, ხომ არ მივუბრუნდე იგივე საკითხს, იმიტომ რომ უნდა გავაგრძელო. დუმილს მივიღებ თანხმობის ნიშნად, როგორც სხვა დროს და ანუ თანხმობის ნიშნად, რომ ყველაფერი გასაგებია. მესამე კლასში არის არაერთი აქტივობა გეტყვით ახლავე ნომერსაც ოსტინატოსთან დაკავშირებით. ოსტინატო ეს არის გაბმული ხმოვანება, ანუ 7 ოსტინატო გვაქვს, დო ოსტინატო მოგზაურობს კოსმოსში, რე ოსტინატო, մի ოსტინატო და ასე შემდეგ. ხო, 7-ვე ნოტს მიესადაგება თავისი საკუთარი პლანეტა. ანუ რას ნიშნავს მიესადაგება? ავტორმა მოგვაწოდა ასე, რომ გაბმული დოს ხმოვანებას მაგალითად უნდა მიესადაგოს სატურნი და ბავშვმა სატურნის ჟღერადობა და დო ოსტინატო ერთდროულად უნდა ააჟღეროს LMMS-ის პროგრამაში. ჩვენ ახლა ერთ მაგალითს გავაკეთებთ, აი მე ვხედავ մի ოსტინატო მაგალითად პლანეტა ვენერასთან ერთად რომ უნდა ააჟღერდეს. და თქვენ მინდა იცოდეთ ამასთანავე რომ რე არის დედამიწასთან მისადაგებული, ფა არ მახსოვს რომელია, სოლა არის მზე, ლა არის მთვარე და ასე შემდეგ. მოკლედ თქვენ შეგიძლიათ მოსწავლეს ისიც უთხრათ, რომ თავისი სურვილით სხვა პლანეტასაც მიუსადაგოს, ეს ავტორის მიერ შერჩეული პლანეტებია და ერთ-ერთი აქტივობა մի ოსტინატო მოგზაურობს კოსმოსში და ბავშვმა უნდა ააჟღეროს մի ოსტინატო პლანეტა ვენერას ხმოვანებასთან ერთად და მოდით დავიწყოთ. ჩავკეცავ ეკრანს. თუ კიდევ კითხვები იქნება ხოლმე შემაჩერეთ აუცილებლად, რომ არ მომეჩვენოს, რომ ყველაფერი ვთქვი საკმარისად და ისე არ აღმოჩნდეს, რომ რაიმე კითხვები გქონდეთ. როგორც უკვე მიხვდით, დამჭირდება 2 ტრეკი, ხო? ამას არ ჭირდება ბევრი, იმიტომ რომ ერთ ტრეკზე წავა մի ოსტინატო, მეორე ტრეკზე წავა თითქოს თან ვასუფთავებ. ან დავამატე. ანუ ერთ ტრეკზე წავა մի ოსტინატო, მეორე ტრეკზე წავა, ანუ აჟღერდება ვენერას ხმოვანება და დავიწყოთ. აქტივობის ნომერს შეგახსენებთ, ეს არის მე-6 активობა მესამე კლასის. აბა, ესეც ძალიან ხშირად შეგხვდებათ მსგავსი და იმიტომ ვაკეთებ, რომ არ გეგონოთ სხვა გაქვთ. არა, აქ არ გვინდა, ჩვენ მე-6 აქტივობა გვინდოდა, სად შევედით? ნახეთ, აწერია კიდეც, ვენერას სემპლს, ხო? ანუ პლანეტა ვენერას ხმა უნდა აჟღერდეს
პირველი გადმოვიტანეთ, ერთობლივად უნდა აჟღერდეს, რა თქმა უნდა, აქ არ უნდა ჩამეწკაპებინა, ხო? და გადმოვიტანოთ ამჯერად მეორე ხმა, ეს არის უკვე ვენერას ხმა გადმოგვაქვს, ჯერ იყო ნოტის ჟღერადობა ოსტინატო გაბმული. თუ ეკრანი ხმით გაზიარდება, ძალიან კარგი, თუ არა და თუ არ ისმის, აუცილებლად მითხრა. სულ ეს არის არაფერი ფული, უბრალოდ რომ შევხვდებათ მსგავსი. მე არ მინდა რომ თქვენ ეკონოთ რაღაც სირთულე და ნეტა რა არის ეს ოსტინატო. მოდით გავაჩერებ, ამაში არაფერი სირთულე არ არის. Project, save და დავარქვათ ოსტინატო, mi ოსტინატო. დავამახსოვრებინოთ, ხო? სულ ეს იყო. დღევან ეს ანუ mi ოსტინატო დღეს აუცილებლად უნდა გამევლო, იმიტომ რომ მესამე კლასშია. და თქვენ მსგავსად გააკეთებთ დანარჩენ 6 ოსტინატოს კითხვები თუ გაქვთ ოსტინატოსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კიდევ უნდა გავაგრძელოთ. აქ სადღაც მქონდა მე ქალის ხმა, ბავშვის ხმა და კაცის ხმა რომ არის ასაწყობი სხვადასხვა თანმიმდევრობით მე ამასობაში მოვძებნი. გისმენთ ოსტინატო თუ იყო გასაგები? ნინო გასაგებია. მადლობა. მადლობა თქვენ. მეტა რომელი იყო? ეკიწოთით უნდა მოვძებნო. თავიდან არის როგორც ჩანს თავიდან იყო და მე უკვე ბოლოში ვარ გასული. აი, კი ბატონო. ეს არის აქტივობა ნომერი 5. და გეტყვით რას გულისხმობს აქტივობა? აქაც სირთულე არაფერი არ არის, უბრალოდ ბავშვმა ინტონაციურად უნდა გამოიცნოს ქალის ფეხის ხმა, კაცის ფეხის ხმა და ბავშვის ფეხის ხმა. და სახელმძღვანელოში ვინც ასწავლით მესამე კლასს, თუ შეიძლება შემახსენეთ, ხომ ხატია, არ მინდა შეცდომაში შეგიყვანოთ და ტყუილა ვთქვა. მე მგონი რომ თქვენი მოსაძიებელი არ უნდა იყოს ეს ფეხ ცუდად ჟღერს, მაგრამ ფეხები ხომ ხატია ქალის, კაცის და ბავშვის. სახელმძღვანელოში არის ეს ნახატები, ანუ რა თანმიმდევრობით. სვლა არის მიდის კაცი სადღაც და ხატია კაცის ფეხები, ასევე არის ქუსლიანი ფეხსაცმელები, ქალის ფეხები და ბავშვის ფეხები, ხო? ძალიან ისეთი სასაცილო ჟღერს, მაგრამ აქტივობის პირობა მდგომარეობს იმაში, რომ ბავშვმა უნდა მოისმინოს და გამოიცნოს რომელია ქალის ფეხის ხმა, რომელია ბავშვის და რომელი კაცის და მიუსადაგოს ფოტოზე არსებულ თანმიმდევრობას. მოდით ჩავთვალოთ, რომ ნახეთ, ოღონდ მანამდე რა კითხვებით შეგვიძლია რომ მივიყვანოთ იქამდე, აღარ მინდა ამდენი კომპლექსურ დავალებებზე ვისაუბრო, მაგრამ ბავშვი უფრო სწრაფად დადის თუ ჯარისკაცი, აი ასეთი კითხვა არის მაგალითად მოწოდებული ავტორის მიერ, ქალის ფეხის ხმა უფრო ხმამაღლა ისმის თუ მამაკაცის ფეხის ხმა. ანუ ჯარისკაცი რა შუაშია ბერკეტყვით. რომელი ფეხის ხმა ისმის მაღალ რეესტრში. ანუ ჯერ მანამდე შეგვიძლია რომ უბრალოდ მოვასმენინოთ და აი რა განსხვავებაა იტყვის ბავშვი აუცილებლად რომ ქალი უფრო მსუბუქი ნაბიჯებით დადის და თუნდაც ქუსლიანი ფეხსაცმლის ხმას დაიჭერს ხო ყურით. კაცის ნაბიჯებზე იტყვის რომ აი ძალიან უხეში მოძრაობით დადის მას შემდეგ რაც მოისმენს, რა თქმა უნდა, ხო? სანამ ააწყობს LMM-ში, ამას ყველაფერს მანამდე გავესაუბრებით, ანუ ის ჩვენი პირველი ფაზა LMM-ამდე რომ მქონდა კომპლექსურ დავალებაში გახსოვთ, ალბათ ფოტოები სახელმძღვანელოში აქვს და ჩავთვალოთ, რომ პირველი უნდა იყოს კაცის ფეხის ხმა, მეორე ქალი იყოს, მესამე ბავშვი და აი როგორ ააწყოს, ნახეთ? ძალიან მარტივად მე შემეძლო ეს აღარც ამეწყო ახლა შეგიძლიათ მხოლოდ ეკრანს უყუროთ. იმდენად მარტივია რომ შემეძლო უბრალოდ ამეხსნა თქვენთვის როგორ კეთდება, მაგრამ უფრო კარგად რომ დაინახოს თვალმა და ყურმა, მოდით თან გავაკეთებ, ხო?
ვინც აკეთებს ჩემთან ერთად, შეგახსენებთ, რომ ეს არის აქტივობა ნომერი 5 და აწერია კიდეც ნაბიჯები. სათაურები მაქვს წაშლილი. დააკვირდით? აი რატომ სათაურების წაშლა? ყველა შეხვედრაზე შემიძლია გავამახვილო ყურადღება. აქ ეწერა კაცის ფეხის ხმა, ქალის ფეხის ხმა, ბავშვის ფეხის ხმა. თუ კაცის ნაბიჯები, ქალის ნაბიჯები ასე ეწერა. რატომ წავშალი? აი მართლა შემიძლია, რომ ამაზე დრო დავკარგო ძალიან ხშირად და ყოველთვის გითხრათ, რომ მე ჩემთან არ გქონდეთ სამდურავი, რომ დაგესწრონ და აი აქ ბავშვს მიაწოდოთ ასეთი პრინციპით, როგორც ეწერა, მე რომ არ წამეშალა და აქ წერებულიყო. იქ გავიდოდი აქტივობის მიზანზე. აქტივობის მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ ბავშვმა უნდა მოისმინოს და მურით გაიაზროს. თუ მე მას დავუწერე სემპლებზე, რა თქმა უნდა, ბავშვი მესამე კლასში ლათინურ ასოებს წაიკითხავს და გადმოიტანს, ხომ ასეა? მე თანხმებით? ანუ მოისმინოთ, მან და პუნქტით აღიქვათ. ბატონო, აი ყოველ ჯერზე შემიძლია შევჩერდე ყველა შეხვედრაზე გეტყვით, რომ აქტივობის მიზანი რაც არის, ის დაიკარგება თუ მე მუსიკალური კოლაჟების დროს ის რომ იყო დილა, მთვარე და შტორმი, იქაც პროგრამულ ნაწარმოებს თუ მე დავარქვი სახელი უკვე და ქვია და ასევე უბნები გადმოიტანე ფოტოს, რა თქმა უნდა, შეუსაბამებს სათაურის მიხედვით, ხო? ისევე როგორც ფაზლებზე რომ თქვი, რომ 1 2 3 4 თუ დააწერეთ ფაზლს ბავშვმა რაღა აწყოს და თუ დავუნომრეთ. რიცხვებში ხომ არ ვაბარჯიშებთ, აი მსგავსი იყო აქაც, იმიტომ მაქვს მე უკვე ჩასწორებული, რომ ბავშვი პირდაპირ რიგითობით გადმოიტანს ამას. ნახეთ? ხანდახან მგონია, რომ ძალიან ბევრ დროს ვუთმობ ამაზე საუბარს, მაგრამ მე ვიცი, რომ თქვენ, როდესაც კარგად გეცოდინებათ უკვე ეს ყველაფერი გარედაკვირვებას თამამად დახვდებით, LMS-ით აჩვენებთ, დირექცია შემოვა თამამად აჩვენებთ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუტოვოთ ვინმე შემოსადავებელი და არავითარ შემთხვევაში ვინმე არ უნდა გითხრას, რომ სად არის მიზანი, როგორ გახვედი მიზანზე, ხო? რატომ ვათქმევინოთ ვიღაცას ეს. მოდით მოვისმინოთ და რაც ყველაზე მთავარია, მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ბავშვის ფეხის ხმა და ქალის ფეხის ხმა ცოტათი გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ ორივე არის მსუბუქი და ცოტა ქუსლებს მივაქციოთ ყურადღება, ხო? მოდით თქვენგან დაველოდები, კიდევ ერთხელ ხომ არ მოგასმენინოთ, როგორ გადავანაცვლოთ, ანუ ჩავთვალოთ, რომ ამას ვაკეთებთ ბავშვებთან. კიდევ ერთხელ გასმენინებთ, რომ ძალიან კარგად მიაქციოთ ყურადღება, ცოტათი გავს, შუა ნაწილი ალბათ მიხვდით, რომ მამაკაცის ფეხის ხმა, ხო, მძიმე ნაბიჯები და აი პირველი მე მგონი ქალის ხმა იყო. ბოლოში იყო რომელი? ბავშვი. სლიანი ფეხი ბოლოში ბავშვი იყო, კი ბატონო. იმიტომ რომ მეც დიდი ხანი ვიბნეოდი იმაზე, სანამ სათაურსაც წავიკითხავდი, რომ აქ ეწერა სათაური როგორც გითხარით, ხო, სემპლებს, სანამ არ წავიკითხავდი, მეც ვიბნეოდი, რომ რატომ ეს პირველი თითქოს ბავშვი მოდის ჩქარი ნაბიჯით, ესე მეგონა, მაგრამ ქუსლების ხმა დიახ, ამას მიაქციეთ ყურადღება და ბავშვებთანაც, როდესაც ამ აქტივობას განიხილავთ, მიაქცევინეთ ყურადღება. ეხლა ჩავთვალოთ, რომ ფოტოების თანმიმდევრობა სახელმძღვანელოში ბავშვს აქვს ასეთი მამაკაცის ფეხის ხმა, ქალის ფეხის ხმა და ბავშვის ფეხის ხმა და აი ეხლა უკვე ჩვენი აქტივობა ფაქტიურად შესრულებულია მამაკაცის ფეხის ხმა. ქალის ქუსლიანი ფეხსაცმელი ჩემის მამიბრუნდება უკა დიდი ცხოვრება მექნება რომ იქნებ მიკროფონები გამორთოთ თუ კითხვა არ გაქვთ რა თქმა უნდა თუ კითხვა გაქვთ აუცილებლად უნდა მკითხოთ მოდით დავარქვათ ნაბიჯები ხო ამას და დავამახსოვრებინოთ
დამახსოვრებაზე აღარ ვამახვილებ მე ყურადღებას, იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ უკვე როგორ უნდა სად შევინახეთ. ეთყობა არ მივუთითეთ დესკტოპი, არა უშავს თქვენ დესკტოპი მივუთითეთ. ეხლა ეს ჩავარდნილი იქნება სავარაუდოდ C-დისკზე. ხომ არ იყო რთული, დაველოდები თქვენგან, აი ან იქნებ თვლით რომ ეს აქტივობა ვერ გადის მიზანზე და შედეგზე ვერ გავყავართ. თუ თვლით რომ ამას თუ გამოიყენებთ თქვენ, აი ამ კითხვას დაგისვამთ. კი, ნინა, აუცილებლად. გნებოთ მაგალითად შეიძლება არ იყოს მაინც ასეთი თანმიმდევრობით დასალაგებელი და აი რა შეიძლება გაკეთდეს მაგალითად თქვენ ვინც ახალი სკოლის მოდელში ხართ მე მგონი რომ არაერთხელ გქონიათ ეს ქალის ფეხის ხმა, კაცის ფეხის ხმა ბავშვი რანაირი აქტივობები გაქვთ თქვენ აქ სახელმძღვანელოში ეს არის მაგრამ მე ვიცი რომ თქვენ კიდევ გაქვთ სხვანაირი ცოტა არც ერთი არ ხართ ახალი სკოლის მოდელში ანუ ბევრნაირად ცლიან არ ხართ როგორც ჩანს ნანა თქვენ ხართ ხო მე მგონი თუ არა არა ვარ იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ვარიაციები აქვს აი ამ ფეხის ხმას ძალიან კარგად იყენებენ და სხვადასხვა აქტივობას ქმნიან ახალი სკოლის მოდელში თუმცა ახლა ამაზე მოდით აღარ დავკარგოთ დრო იმიტომ რომ ჩემი მიზანი არ არის რომ რაღაცა კომპლექსურ დავალებებზე და ახალი სკოლის მოდელის აქტივობებზე ამდენი გესაუბროთ ჯობია რომ თქვენ მოარგოთ შემდეგ როდესაც კარგად გეცოდინებათ უკვე მე ვარ ქალბატონო ნინო ახალი სკოლის მოდელში პირველი არ მესმოდა წეღან კი ბატონო, აი ის ხომ არ გაიარეთ და რა კონტექსტში გაიარეთ ეს აქტივობა, როგორ განიხილეთ? არა, კონკრეტულად ეს აქტივობა არ გამივლია, თუმცა მსგავსი, ძალიან ბევრი გავიარეთ ჩვენ ჩემი საპილოტე სკოლაა და პირველივე წუთიდან, როცა შემოვიდა ახალი სკოლის მოდელი, შემოვიდა ჩვენთან საპილოტე რეჟიმში და დაწყებითებში შემდეგ პირველი მეოთხე კლასი ეხლა შემოდის საბაზო და ამდენად ძალიან ბევრი აქტივობა გვაქვს განხილული. აი იყო მაგალითად ესეთი ამოცნობებზე ჭიქების ხმები, ჭიქა სხვადასხვა ჭურჭელის ხმები. ეს პირველი კლასია ჩვენთან ჩვენ მე არ გაგაკეთებინეთ, მაგრამ იცით რა არის ცოტა ჭიქა, ქვაბის თავსაფარი, კოვზი, ეს რომ გააკეთეთ, სემპლები საიდან გქონდათ? ყოველთვის ეცადეთ რომ ბავშვს რომ ვეუბნები რაღაც განასხვავე იყოს ისეთი რომ მართლა განსხვავდებოდეს განსხვავდებოდეს ეს არის მთავარი ქალბატონო ნინო ჩვენ რაც გავიარეთ ახალი სკოლის მოდელში არც ერთგან LMMS-ი არ გამოგვიყენებია ჯერჯერობით ჩვენ მხოლოდ გავდიოდით სწავლობთ თამაშით პროგრამით სწავლობთ თამაშით არ დარჩება შესაძლებელია შეიცვალოს რაღაცით მაგრამ არ ავსწავლობთ თამაშით ახალი იქნება კიდე ანუ მე ვგულისხმობ არამთლიანად სახელმძღვანელოში კი არ იცვლება LMMS-ი უბრალოდ აი იმ გააციფრულეს სწავლება რომ არის დიახ იცით ეს პლატფორმა გააციფრულეს სწავლება რომ არის იქ შევა კიდევ რაღაც ახალი, რომელსაც ჩვენი პროგრამისტები ქმნიან, როგორც მე მითხრეს და ძალიან საინტერესო და სახალისო დავალებები გექნებათ და მე ერთად გავეცნოთ და ერთად განვიხილოთ. ნუ LMMS-ი ჩვენთვისაც პრობლემა იყო და ეხლა მე თუ არ ვიცი თავისთავად ვერ გადავეცი მოსწავლეს, თორე კი იყო ჩადებული მატრიცებში გვეუბნებოდნენ რომ ყოფილიყო LMMS-ი, მაგრამ ვინაიდან ჩვენ არანაირი ტრენინგი არ გქონდა გავლილი, არაფერი მსგავსი, აქედან გამომდინარე ეხლა ვინ დაგაძალებს შენ LMMS-ი ჩადეთ უკაცრავად ვინ გითხრათ LMMS-ი ჩადეთ მაგრამ როცა მოდიოდნენ იყო იმის სურვილი რომ გამოგვეყენებინა თავისთავად ჩადეთ მე თუ მატრიცაში ჩავდე LMMS პროგრამის გამოყენება ესე იგი რეალურად ხომ უნდა ვიყენებდე მაშინ თუ არა და არ ჩავდებ საერთოდ ამიტომ გქონდა სწავლობ თამაშით ჩადებული და როდესაც იკითხეს რომ იქ ბატონი ნიკოც იყო ჩამოსული ჩვენთან სილაგაძე და როდესაც იკითხა LMMS-ის შესახებ უთხარით რომ ჩვენ არ ვსარგებლობდით LMMS პროგრამით იმიტომ რომ არ გქონდა არანაირი ტრენინგი გავლილი ამის შესახებ და დიდი მადლობა შეგიძლიათ მითხრათ როგორი იყო ბატონი ნიკოს რეაქცია როდესაც უთხრით რომ არ გაქვთ გავლილი LMMS-ი გითხრა რომ აუცილებლად იქნებოდა ტრენინგები დაგვპირდა.
როდისო. ეს მადლობა. მე გეუბნებით ბატონი ნიკო ჩვენ სკოლაში იყო წელწადნახევრის წინ როცა დაიწყო ახალი სკოლის მოდელი. კი ბატონო. მაგრამ რა ვიცი. დღემდე ვერ მოვახერხეთ და ძალიან დიდ მადლობას და ჩვენ პატივისცემას გიდასტურებთ კიდევ ერთხელ. თქვენ რომ მომეცით ამის შესაძლებლობა, რომ გამეგო საერთოდ რა იყო ეს პროგრამა. მადლობა თქვენ ასეთი სიტყვების აუცილებლად გამოვიყენებთ უნდა ვთქვა, აუცილებლად. ქალის ფეხის ხმა თითქოს როგორი ის ჩანდა, ხო? ქალის ფეხის ხმა, კაცის ფეხი, აი და თითქოს როგორ უნდა აწყოს ბავშვმა, სად უნდა აწყოს, რა მარტივი გადმოიტანს, რა მარტივია შემდეგ, იმიტომ რომ კომპლექსურ დავალებებში მე ვიცი რომ ხშირად იყენებენ ფეხის ხმის ნაბიჯებს, განასხვავებინებენ ძალიან ხშირად ბავშვებს და თითქოს როგორ ავაწყო, რა ვიცი, ახლა LMMS-ი საერთოდ არ გვისწავლია, იმეორებენ და აი LMMS-ი რა მარტივია, ამის მერე აღარ გექნებათ პრობლემა და სწორედ ეს არის. ამ პრინციპით გააჩნია ახლა სახელმძღვანელოში თუ სხვა თანმიმდევრობით იქნება, მე როგორც დავალაგე, ისე არ დავალაგებთ და თქვენი სურვილით სხვანაირად ააწყობთ, ხო? ყოველ შემთხვევაში სირთულე არაფერი არ არის. ნამდვილად. თუ არის, არ გავაგრძელებ, კიდევ მკითხეთ. თუ რაიმე გაუგებარია, არ გავაგრძელებ. ნინო, ერთი კითხვა მაქვს. ყველა შეხვედრას ვერ დავესწარი, ნუ მე ეტაპობრივად ვუყურებ ჩანაწერებს და მაინტერესებს ყველა ჩანაწერი თუ არსებობს აქ ჩვენთან, რომ კიდევ დეტალურად ხო, დეტალურად მინდა რომ არ იმუშაო. თქვენ იმდენად ძლიერი ჯგუფი ხართ, რომ მე არასდროს ზედმეტად დრო არ მეკარგება, ამიტომ რადგან არ ვაგვიანებთ და რადგან დროში არ ვართ შეზღუდულები, შემიძლია გაჩვენოთ სადნა მეც ვტვირთავ შემდეგ, ალბათ ნახულობთ ამას, მაგრამ შემიძლია გაჩვენოთ ავტომატურად სად რჩება თქვენ ახლა ეკრანს ხედავთ, ხო? გაზიარებულია. მე ახლა გაჩვენებთ როგორ შევძანდეთ და როგორ ნახოთ. თქვენი ჯგუფი არის მე-3, სათხარ. ასეც ნახულობ. უბრალოდ მაინტერესებდა ყველა. ანუ მე Teams-ის ჯგუფში შევედი, ჯერ ალბათ მიხვდით, ახლა ვეძებ მე-3, აი აქ ხართ. ანუ რა ქვია ამას, ჩატი, თქვენი ჩატი, მოდით ასე დავარქვათ, ნახეთ, აქ join ეს გამოვხდოთ თუ როგორ ეს არ დაგხვდებათ, მოკლედ, ეს ახლა შეხვედრა გვაქვს და იმიტომ არის, ხო? არა რა თქმა უნდა. საწავიდა. დავკარგე. ეხლავე დავბრუნდები თქვენ ჯგუფში და მეც კაპა და გაიხსნა. ნახეთ, როდესაც თქვენ ჯგუფში შემოხვალთ, შეგიძლიათ კალენდრიდან უკეთესია. კალენდრიდან შეგიძლიათ შემოვძალდეთ ან აი ამ join ღილაკით, ხო? ეს არის თქვენი ჯგუფის ჩატი, ხო? ჩატის თავზე აი ესეთი შეხვედრები როცა არის ხოლმე, ნახეთ. როდესაც დავასრულებთ შეხვედრას, გაჩნდება ასეთი ნიშანი, რომ იყო შეხვედრა, ჩაატარა ნინომ და ნახეთ, ერთი წუთით ნამეტანი ზევით მოუწია, ბევრი დაგიწერიათ და ანუ ნახეთ, აი აქ არის თქვენი ნაწერები, ხო? და იკარგება კომენტარებში ერთი წუთით. ეხლა ეტყობა შეხვედრა რომ გვაქვს, იმას არ გვიყვენებს. გასაგებია ნინო, მადლობა. ერთი წუთით, აი მაშინ ამის მაგალითზე გაჩვენებთ. ნახეთ 27 ადამიანი replies from you. ანუ რას ნიშნავს ეს 27 ადამიანმა რაღაცა დაგიკომენტარა. Meeting-ის გვერდით ჩნდება კომენტარები, ნახეთ აი აქ. ამის მაგალითზე გიჩვენებთ. აქ რომ დააწყაპებთ, ნახეთ რა ჩნდება. კიდევ დამატებითი, ანუ აი აქ იკარგება. პირველი ეს მეორეა მე მგონი. მე-3 შეხვედრა, პირველი უფრო ზევით იქნება ალბათ, ხო? გასაგებია ნინო. გასაგებია. მადლობა. კი ბატონო, ანუ რომ იცოდეთ, ყველა აი ეს არის პირველი შეხვედრა. რა გავაკეთე მე? შევედი აი ამ მიტინგის კომენტარებში. აი ასე იყო პირველად 27 ადამიანმა დაგიკომენტარაო და შევედი და აი აქ ჩნდება უკვე სამივე იქნება. მოდით გავაგრძელოთ მაშინ, ხო? თუ ეს გასაგებია და აგიხსენით. მადლობა. სად ჩაიკარგება ხოლმე ეს თუ აგიხსენით? მოდით გავაგრძელოთ მაშინ. აქამდე თუ არაფერი არ იყო რთული, კიდევ დაგელოდებით რომ დამისვათ კითხვები, იმიტომ რომ ცოტა რთულდება. ოდნავ არ გაშინებთ, ოდნავ უნდა გავართულო და უნდა ავხსნა LMMS-ში შიგნით ვერო მაქვს, ანუ
პროგრამას ვერ მაქვს რიტმები, ის როგორ გამოვიყენოთ. დაგელოდებით თუ არის კიდევ კითხვები. დროში შეზღუდულები ნამდვილად არ ვართ, შეგიძლიათ. აკეთებდით ჩემთან ერთად? დიახ, გავაკეთე კი. ისეთი დუმილია თქვენთან, უნდა მივიღო ეს იმის ნიშნად, რომ ყველაფერი რიგზეა ალბათ, ხო? კი, გავაკეთეთ, ალბათო ნინო, მე გავაკეთე. მოდით მაშინ გავაგრძელოთ და ალბათ მივხვდით, რომ ეს drum რაც იყო, რაც მოგვაწოდეს, ეს იყო სახელმძღვანელოსთან თანდართული დრამი და ანუ ავტორის პროგრამისტის მიშას მიერ, მიშა მაწაძის მიერ შექმნილი სემპლი, ხო, გამზადებული. ნახოთ ამჯერად სად აქვს თვითონ პროგრამას გავხსნათ ახალი ეს უკვე მინდა რომ ჩემთან ერთად გააკეთოთ. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ყველამ სულ რომ არც გქონდეთ სემპლები გადმოტანილი პრობლემა არ გვექმნება. გახსენით ალბათ ხო? მე ვიწყებ გაკეთებას და ვიწყებ იმის ახსნას, სად არის რიტმები. როდესაც პირველად გავეცანით აი ამ პროგრამას, ანუ LMMS-ის ინტერფეისს პირველად როდესაც გავეცანით, მე გითხარით, რომ ქვედა ორი ფანჯარა საერთოდ არ გვჭირდება, გვჭირდება ზედა ორი ფანჯარა, მარცხნივ არის ხმების დასადები, ასე ვთქვათ, ხმების ფანჯარა, ხოლო მარჯვნივ არის რიტმების ფანჯარა, ხო, ასე ვთქვით. ნახეთ აწერია beat, bassline editor, ხო? აქეთ არის song editor უკრავად და აქ არის სემპლების დასადები. მოდით რა გავაკეთოთ? ეხლა მე ერთს აუცილებლად ავტვირთავ რაღაც ხმას, იმიტომ რომ რიტმი უნდა დავდო ხმასთან ერთად. თქვენ ჩემთან ერთად სულ ერთია რამე ატვირთეთ. ამას არ ვიჩქარებ, ამას შედარებით ნელა გავაკეთებ. აი მაგალითად ქალაქის ხმა ავტვირთოთ, მაგალითად პოლიცია იყოს. თქვენ თუ კიდეც სხვა რამე ატვირთეთ. ანუ რატო გავიმზადე? მე არც კი წავშალე, შეგვიძლია წავშალოთ, მაგრამ მოდით არ წაშალოთ, მინდა აგიხსნათ დამატებით, აქ არაფერი არ გაასუფთავოთ, აი ეს გვჭირდება. თუ დააკვირდებით beat, bassline აქაც აწერია, აი ეს ტრეკი არ გამისუფთავოთ. თუ უკვე ვინმე გაასუფთავა, შეგიძლიათ ზევიდან დაამატოთ, აი აქ არის ესეთი ნიშანი და ჩამოშალეთ, მაგრამ აი ესე დამახვედრეთ, მოკლედ ეს გქონდეთ, ხო? მეორე და მესამე დატოვეთ, თუ მაინც გასუფთავება გნებავთ. დავდე მე სემპლი, იმიტომ რომ მე რაღაცა ხმა უნდა ავაჟღერო რიტმთან ერთად. LMMS-ის პროგრამას თავისი რიტმების ფანჯარა აქვს, ნახეთ, მარცხენა ჩამოყოლებაზე, აი აქ არის თეთრი ნოტი. მე სპეციალურად ნელა ვაკეთებ ყველაფერს, რომ თქვენ ჩაკეცო ამოკეცვის პრობლემა არ შეგექმნათ. თეთრ ნოტზე რომ დავაწყაპოთ, გამოჩნდება აი ასეთი ჩამონათვალი და ეს უკვე პროგრამის შიდა მეხსიერება. პროგრამას აქვს ეს რიტმები. შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი. მოდით იყოს მაგალითად drum. აი არა ის drum, რომელიც მიშამ შეგვიქმნა, ხო, და მოგვაწოდა, არამედ პროგრამის. ეხლა რა ხდება, როდესაც drums დავაჭირე, ნახეთ ალბათ რომ ჩამოიშალა, ხო, დამატებით კიდე ბევრია, ანუ drumში მოქცეული. თუ მე ერთხელ დავაწყապ drums-ზე, მხოლოდ მომასმენინებს. ნახეთ მაგრამ თუ მე ორჯერ დავაწყაპებ, ეს უკვე აჟღერდება, ანუ გადავა რიტმების ფანჯარაში და გაჩვენებთ ეხლა. ეს ხო იყო? ორჯერ დავაწყაპებ. ორჯერ დაწყაპების შემდეგ ნახეთ სად გაჩნდა. ეხლა უკვე მინდა გთხოვოთ, რომ ეკრანს უყუროთ. აი აქ არ იყო ეს კითხვა გაქვთ? არისო, ხო, ეს რიტმი აქ ჩვენ ჩავსვით, მას შემდეგ რაც ჩამოვშალეთ აქედან, ავარჩიეთ, ორჯერ დავაწყაპეთ და მოდით ასეთ სიტყვას ვიხმარ, გადმოხტა უცბად, ხო? ჩახტა. აი აქ გაჩნდა. მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ კუბიკებში სიცარიელეა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჯერ ეს რიტმი
ვერანაირად ვერ აჟღერდება. რიტმი რომ აი აქ აჟღერდეს, აი მას თავისი ტრეკი აქვს, ხო, თავის მუსიკალური გზა აქვს და ეს უნდა აჟღერდეს. მოდით ჩავაწყაპოთ ორჯერ, პირველივე უჯრაში ჩააწყაპეთ ორჯერ და რომ არ ვიჩქარო, ხომ გამოჩნდა ყველასთან ასეთი კლავიატურა. აქამდე ხომ არ იყო სირთულე. ანუ დუმილი იმის ნიშანია, რომ ყველაფერი კარგად გვაქვს. მოდით გავაგრძელებ მაშინ და როგორ აჟღერდეს, ხო? თქვენ დაინახეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩავარდა იქ რაღაცა დრამი, მაინც ტრეკზე არ იყო არაფერი, ხო? ცარელაშავი კუბიკები იყო. აი ასეთი კლავიატურა, როდესაც გაგიჩნდებათ C4-სა და C5 შორის, აი აქ, ნახეთ? ნოტა ლიას გამოყოლებაზე, ნოტა ლია ვიპოვოთ, ნოტილია ჯობია, გამოყოლებაზე, აი ასე ჩამიმწკრივეთ ეს აწყაპეთ და ავტომატურად თვითონ ჩაჯდება. მას თავისი ადგილი აქვს, რატომ ნოტა ამაზე მოდით ძალიან ბევრი დრო აღარ დავკარგოთ, იმიტომ რომ ნოტილია არის კლავიატურაზე ისეთი იცით რომ კამერტონიც ლიაზე იწყება და ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ხო მუსიკაში ამ ლიას, ამიტომ ამას აღარ დავუღრმავდები, ნახეთ რამდენი ჩავაგდე, ასე ვთქვათ. ეს რომ დავხურო ახლა მე ნახეთ რა გაჩნდა, თუ მანამდე იყო სიცარიელე, ჩემთან უკვე არის ცისფერი რაღაცა. რიტმის ნიშანია ეს, რომ აქ არის რიტმი, აი ეს სემპლი თუ მწვანეა და შიგნით თეთრი ხაზები, ნახეთ აქ რიტმს მე ვხედავ. ხომ არ იყო სირთულე? მაგრამ იმისათვის, რომ ნახეთ ცალკე აჟღერდება. ანუ ჟღერს, თქვენი მიკროფონები უნდა გამორთოთ. კი ბატონო, ცალკე ჟღერს ეს ჩემი რიტმი, ცალკე ჟღერს აქეთ. მაგრამ ორივე ერთად ვერანაირად ვერ აჟღერდება, მანამ სანამ ჩვენ თქვით რომ beat bass line, ნახეთ საწერი, აქაც beat bass line და აქაც უნდა ჩავაწყაპოთ ერთხელ. ორი უჯრა არა უკაცრავად, ორი ფანჯარა ერთმანეთთან ვერ დაკავშირდა, სანამ აქაც ამის გამოყოლებაზე ერთხელ არ ჩავაწყაპე. მოდით მითხარით, კიდევ გავიმეორებ აუცილებლად, უბრალოდ თუ მომყვებოდით, გამოგივიდათ თუ არა, ჩემთან ერთად, რომ მე თავიდან რომ ავხსნი კიდევ, თქვენს რომ პრობლემა არ შეგექმნათ და მეორედ მაინც რომ მომყვეთ. ამ ეტაპზე თუ გამოგივიდათ. მოყვებით, მაგრამ თუ აჟღერდება, ჯერ არ ჩამეერთავს. დაგელოდებით, რომ გამაგებინოთ, აგიჟღერდებათ თუ არა, რომ კიდევ ერთხელ რაღაცა გავიგეთ თქვენთან, მე რიტმი თქვენს ჩააგდეთ, როგორც მივხვდი, ხომ ასეა. დაგელოდებით, რომ ყველა ვინც ჩემთან ერთად მუშაობდით, ააჟღეროთ თუ ნამდვილად, აი აქ კიდევ რაღაცას იმას ხედავ, თითქოს თუ არა, ხელისაწევის ფუნქციასავით მომეჩვენა, ხომ არ გსურდათ თეარ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აი ხელისაწევის ფუნქციებს ხედავ ხოლმე და მგონი გეჭირებათ უბრალოდ. ლიკას და თეას ხელისაწევის ფუნქცია აქვს, მგონი ჩართული. დიახ, მინდოდა მეთქვა რომ დავასრულე და აჟღერდა კიდეც. ძალიან კარგი. ანუ ლიკა ერთობლივადაც ააჟღერეთ? კი. გამოვიდა ხო? თეა, თქვენთან რა მდგომარეობაა? ხელისაწევის ფუნქცია იყო მგონი, თუ ისე galurჯდა ვერ მივხვდი. ისე დამეჭირა ხელი და ამის გამო. კი ბატონო, მე ვიფიქრე უყურადღებოთ არ დავტოვოთქო ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარი და მსმენელი, რომელმაც სხვათა შორის გარე დაკვირვებასაც კი გაართვა თავი და LMMS-ი ქონდა გარე დაკვირვების ნაწილში მშვენივრად შეტანილი, ხო თეა?
მოვიწონე თავი ეხლა რომ წინი მიიწვის. მადლობა თქვენ ამისთვის რომ გვერდში მედექით. არა, მე ვარ ძალიან ამაყი რომ აი ესე მთლიანად 5-ვე გაკვეთილში კარგად გაშალა თეა, სადაც დასჭირდა. მადლობა შენ თეა ამისთვის რომ ესე კარგად გქონდა დაგეგმილი LMMS-ის ნაწილი. დაახლოებით 2 გაკვეთილში მოხვდა, ხო თეა? დიახ, მეორე გაკვეთილი. LMMS-ი 2 გაკვეთილში იყო. არა, სამბაყო მქონდა LMMS-ი, ერთი იყო LMMS-ის გარეშე, მეოთხე გაკვეთილი. აჰა, მაგრამ არ დაგესწრენ LMMS-ის დროს, ხო? ეს კიდევ კარგი რომ მაინც LMMS-ი დამეს. კაი რასა? თე გავიცოდი. აღარ მახსოვდა უბრალოდ თუ რა თავის დროზე მეტყობდი. და ძალიან გამიხარდა. ანუ როგორი ამაყი ვარ ეხლა მე თქვენ არიცით. ხო, რომ თეამ გაართვა თავი მშვენივრად. არაფერი სირთულე აღარ იყო, მას შემდეგ რაც რაღაც დონეზე თეა კლასი რომელი გქონდათ? მეოთხე კლასი იყო. ძალიან ადვილად გაართვა თეამ თავი, ვინც მოინდომებს LMMS-ში ისეთი სირთულე არაფერი არ არის, რომ თუ მასწავლიან, აუცილებლად გამომივა. მიხარია თეა ძალიან სხვა მსმენელებსაც მივმართავ, ხომ არ გაგიჭირდათ? მოდით კიდევ გავაკეთებ, ხო? ხო გჭირდება კიდევ რომ გავაკეთოთ? დროც გვაქვს. თუ გავიმეორებ ძალიან კარგი. მადლობა კიდევ ერთხელ და მოდი ჩავკეცავ და გავაკეთოთ კიდევ. ამას აღარ დავამახსოვრებინებ, არ გჭირდება არაფერში. აი ორი მქონია გახსნილი და პირდაპირ ვიმუშავებ. გადმოვიტანოთ ნებისმიერი ხმა, ანუ რატომ ხმა, რიტმი ცალკე აღებული ეხლა არ იქნება აქტივობებში და მივეჩვიოთ რომ ხმაც მივამატოთ ხოლმე, როდესაც რიტმებზე ასე ვთქვათ უმეცადინეობთ. ხო, მოდით ამჯერად სირენა გადმოვიტანოთ. და აქეთაც სხვა რიტმი გადმოვიტანოთ, აღარ გავიმეოროთ ზუსტად იგივე. რიტმების ფანჯარაში ვერანაირად ვერ გაჩნდება რაიმე სახის რიტმი და ანუ მერე დავაწყაპეთ ხო პირველ უჯრაში, როდესაც რაღაც რიტმი გაჩნდა. ეხლა ვხედავთ რომ აქ არაფერი არ არის, რიტმის არაფერი ნიშანი არ ჩანს. აი ამ მეორე ფანჯარაში, მარჯვენა ფანჯარაში, რიტმების ფანჯარაში აქედან მარცხნივ ჩამოყოლებაზე თეთრი ნოტიდან უნდა გავაჩინოთ. მოდით სხვა ავარჩიოთ ამჯერად, ხო კარგი იქნება? აი ეფექტებიდან ხომ არ ავარჩიოთ. მოდი მოვისმინოთ ჯერ. ნახეთ აქ თავის უი ხადეს ესეთ სირენას გავს, მოდით დავამთხვიოთ ორი იქ სირენა გვაქვს ხმებში გადმოტანილი და აი ეს წავსვათ, ორჯერ დავაწყაპე და გადავიდა. ანუ კიდევ შეგახსენებთ, ერთხელ რომ ვაწყაპებდი, მხოლოდ უსმენდი, ორჯერ რომ დავაწყაპე, აი აქეთ გადმოვიდა, ხო უკვე? მაგრამ ნახეთ სიცარიელე მაქვს უჯრებში, ჩავაწყაპოთ პირველ უჯრაში და C4-სა და C5 შორის ნოტა ლიაზე, აი აქ არის C4, ნახეთ, თუ კიდე ვინმესთვის გაუგებარია რა C4 და სად C4, C4-სა და C5 შორის, აი ეს რომ დავატრიალოთ, აქ სხვა ოქტავებზე გავდივართ, ამიტომ C4 და C5 უნდა დაფიქსირდეს. ავტომატურად კი ხდება, ავტომატურად ისედაც გვიჩვენებს C4-ს და C5-ს, მაგრამ ნახეთ შეიძლება რომ აი ასეთი სახითაც დავხვდეთ და იცოდეთ რომ C4 და C5 უნდა ჩამოიყვანოთ და მოძებნოთ. დამეკარგა. რა მინდოდა ეხლა რატო გავაქანავე? თვითონ მინდოდა მეჩვენებინა რომ შეიძლება სხვა ოქტავა დავხვდეთ და დავკარგე. რაც მეტს ჩავაგდე. კიდე რაღაც მინდა გაჩვენოთ. აქ რომც ბევრი არ გქონდეს, მე იქ შემიძლია გადავამრავლო და ამას ეხლავე გაჩვენებთ. მოდით აი ეს იყოს საკმარისია. და აქ უკვე გაჩნდა ცისფერი, რაღაცა ნიშანი. აი ესეთ სირენას გავს, მე თუ მკითხავთ. აქაც გვაქვს დაგვიფაროს ღმერთმა გვაშოროს და ჩვენთან რაღაცა კატასტროფა გვაქვს LMMS-ის ნაწილში ახლა. და
მოდით ცოტა ხნით მიკროფონები გამოვთოთ, მე გააგრძელეთ თქვენ რომ ჯერ მიყუროთ, ხო? ანუ აუცილებელი პირობა რომ ეს ორი ფანჯარა ერთად აჟღერდეს, ცალ-ცალკე გვაქვს ამჯერად, ხო? ნახეთ, ჩავაგდოთ აქ და ოღონდ ნახეთ, რატომ დასრულდა ეს რიტმი უფრო მალე? მე შემეძლო, აი ასე ჩამეგდო და გადავმემრავლებინა. ნახეთ. ესეც დავამახსოვრებინოთ, დავარქვათ რიტმი დავარქვათ მაგალითად და ვფიქრობ, რომ თუ აი ეს თანმიმდევრობები დავიმახსოვრეთ, საიდან გამოგვაქვს ჯერ და მე ეს ნოტალია როგორ გამოვაჩინოთ, ვფიქრობ, რომ სირთულე აღარაფერი რჩება. გამოვთოთ. უკვე დამახსოვრებულია ეს რიტმი. ორჯერ გავაკეთეთ, თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ კითხოთ. სულ რაღაც 1 საათი გავიდა, კიდევ მაქვს დრო 6-ის ნახევარზე ვუერთდები მეორე ჯგუფს და შეგიძლიათ კითხოთ, თუ იყო გაუგებარი. დღეს მეტი არაფერს არ ვხსნი. დღევანდელი დღე სულ ამით. ყველაფერი გასაგები იყო, დიდი მადლობა ნინო. ნანაც, ჩემი ისევ ძველი მეგობარი, ვაიმე როგორ მიხარია ხოლმე ესეთ ხალხს რომ ხედავ, რომლებმაც ერთხელ უკვე გაიარეს და აი კიდევ რომ უნდათ რომ მიხარია ნანა რომ ჩვენს გვერდით ხარ. მადლობა ნინო, ყოველთვის ჩვენს გვერდით ხარ და უანგაროდ გვიმსახურები და უღრმესი მადლობა ამისთვის. მადლობა. მადლობა თქვენ. გაუგებარი არაფერი, ანუ არა ნამდვილად, ჩემთვის არა. კი ბატონო, სხვასაც მიუმართოთ. გასაგებია თითქმის ყველაფერი. რიტმები ხომ არ გავიმეოროთ კიდევ. ბატონო ლაშა, თქვენ ხომ არ გსურთ კიდევ გავიმეოროთ რიტმები? გონია რომ რაღაცა მორიდების გამო კითხვა რომ არ დაისვას და ისე არ გაგცდეთ. გამარჯობათ. გავიმეოროთ? არა, დიდი მადლობა. გასაგები იყო, ძალიან კარგი. დიახ, მადლობა. მადლობა თქვენ რომ ჩვენს გვერდით ხართ. კი ბატონო, მაშინ ასე ძალით ვცდილობ ეხლა რაღაცა კითხვები დაგასმევინოთ, ისეთი ყოჩაღი ჯგუფი ხართ რომ ფაქტიურად აღარ გაქვთ კითხვები და რა ვქნათ. მაშინ მოდით ასე მოვიქცეთ, გადმოწერეთ დანარჩენი კლასებიც და შემდეგ შეხვედრაზე უკვე ჩვენ გავივლით. გადმოწერა იცით ხო? წყაროს თვალის გვერდიდან გადმოწერეთ დანარჩენი კლასები, 7-ის ჩათვლით გადმოიწერეთ. შემდეგ შეხვედრაზე ჩვენ უკვე დაგვრჩა ერთი სირთულე. ეს სირთულე მდგომარეობს რაში? 30-მა ბავშვმა რომ გვითხრას, კი, მასწავლებელო აქვს ხმა, ვიღაცა 31 გამოჩნდება კლასში და ჩემთან არ აქვს ხმა მასწავლებელო გვეტყვის და თეას ახსოვს ალბათ ჩვენი ქუთაისში ჩვენი შეხვედრა, ჩვენი ტრენინგი შორენა თურქაძეს რომ არ ქონდა თეა ხმა ამას ვიხსენებ და ძალიან დიდი დრო ახსოვს, ხო, ჩემი შავდღეში რომ ჩავარდი. აი, თუ ეს არ მეწოდინება ბატონო? დიახ, გეთანხმებით. ძალიან შავდღეში ჩავარდი, იმიტომ რომ შვენივრად მუშაობთ, ყველასთან არის იმის მერე მე და შორენა გადასარევად დავმეგობდით და ხშირად ციცილით იხსენეთ ამ ყველაფერს და არც თქვენი მოსწავლეები არ გისაყვედურებენ ახლა რაღაც თუ ვერ ააჟღერეთ, მაგრამ აი დამიჯერეთ თითქმის ყველა კლასში 20-მა ბავშვმა თუ თქვა რომ აქვს მასწავლებელო ხმა, ვიღაცა ორი გეტყვით რომ მასწავლებელო ამას ხმა არ აქვს და აი ეს გვექნება ასახსნელი შემდეგ შეხვედრაზე როგორ ამოვაღებინოთ ხმა, როდესაც ასე გვეტყვის ბავშვი და ასევე მუსიკალური ქუდები. მუსიკალური ქუდები? არა, კინოკომპანიის ქუდები, გადაცემების ქუდები, ხო? აი ასეთი ქუდები, ასე ვთქვათ. ლუპები. 3 რამ აქვს ასახსნელი. ლუპები, ქუდები და გამონაკლისის შემთხვევა. და სულ ეს იქნება ჩვენი LMMS-ი მეტი სირთულეს 7 კლასის ჩათვლით. არ წააწყდებით
და თუ მაინც და მაინც რაღაცა იქნება, მე მომმართეთ და კიდევ მერვე კლასს არ შევეხები მე. ასე რომ ვერ გემშვიდობებით ახლა, დაგემშვიდობოთ? ძალიან კარგი ჯგუფი ხართ, ყოველ ჯერზე შემიძლია გიმეორებ. ნანა, ცოტა ცუდად ისმოდა. მადლობა, ნახვამდის, შემდეგ მადლობა თქვენ, რომ ჩემს გვერდით იყავით, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ხალხო. აღარ იქნება სირთულე. კი, ნახვამდის. ყველას დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემს გვერდით. რეკორდერს გამოვქავ, რომ გაგაცანდებოდეთ. რომ შეინახოთ. მადლობა. მადლობა თქვენ წარმატებებს გისურვებთ.